მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ C# შესწავლას და დღევანდელ ლექციაში ვისაუბრებთ ანონიმური ფუნქციების შესახებ. ეს თემა ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ჩვენს წინა თემასთან, ანუ დელეგატებთან, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ წინა გაკვეთილში. ამიტომ თუ ვინმეს არ აქვს ის ვიდეო ნანახი, ამ ვიდეოს ლინკს მიაგნებთ აღწერაში და უცილებლად გადადით ჯერ უყურეთ დელეგატის შესახებ, სადაც ვსაუბრობ იმ ვიდეოს და შემდეგ გააგრძელეთ ამის ყურება, რათა მიხვდეთ რა ხდება და როგორ ხდება. აგრეთვე მექნებათ თხოვნა, რომ თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეოები, იმისთვის რომ არხი გახდეს უფრო მეტად პოპულარული. მოდი ახლა დავიწყოთ და განვიხილოთ რა არის ანონიმური მეთოდი. დავწერ იგივე მაგალითს, რაც დავწერე წინაზე. მსგავს მაგალითს დელეგატებთან დაკავშირებით, რაც გამოვიყენეთ, როცა ვსაუბრობდით თუ რა არის დელეგატი. მოდი გამოვაცხადოთ რაღაცა დელეგატი, delegate. აბრუნებდეს void tips და ერქვას სახელი რაღაცა notification delegate, ხო, როგორც წინაზე გავაკეთეთ და იღებდეს რაღაცა string texts. ხო, ეს notification delegate უყურებდეს რაღაცა. შევქმნათ მოდი ჯერ ამის ცვლადი notification delegate, რომელიც უდრის რაღაცა add-ს, ხო? და ეს add-ი არ გვაქვს შექმნილი, ამიტომ პირდაპირ აი თუ დავდგებით Visual Studio-ზე, აი თუ დავაწვევით, გვეტყვის generate method program add, ანუ თავისით ხდება თუ რა ტიპისა უნდა იყოს ის მეთოდი, რომელსაც უნდა უყურებდეს ეს დელეგატი. გამომდინარე იქიდან თუ რა ტიპებს იღებს ეს დელეგატი პარამეტრად და რა ტიპებს აბრუნებს, ხო? ან ვიღებს strings და აბრუნებს void. აქედან გამომდინარე Visual Studio-ს თავისით შეუძლია მიხვდეს თუ როგორი უნდა იყოს აი ეს ჩვენი მეთოდი, რომელიც შეხედავს რომელსაც დაიმახსოვრებს აი ეს ჩვენი notification delegate. და ამიტომ შექმნა აქ რაღაცა static add მეთოდი და პარამეტრად იღებს text-ს, ხო, ისევე როგორც delegate. ეს ვიცით, ყველაფერი წინა ლექციაზე ამაზე ვისაუბრეთ და ერთადერთი რაც დაგვრჩა, უნდა დავწეროთ იმპლემენტაცია აი ამ მეთოდის, ანუ რას აკეთებს ეს მეთოდი. კონსოლში ვეჭდავს ეს მეთოდი აი ამ გადაცემულ ტექსტს. ესე. და მოდი შევქმნათ ანალოგიური მეთოდი ამისა. წინაზე გავაკეთეთ ჩვენ იგივე, რომელიც ფაილში ჩაწერს რაღაცა ინფორმაციას, ხო? add in console დავარქვათ ამ მეთოდს. ხოლო აი მეორე მეთოდს დავარქვათ add in file. და ამასაც გადავცეთ რაღაცა new folder-ი, რომელსაც აი აქ შევქმნი ახლა. ეს რაღაცა new folder-ის გზა გადავცეთ. აი ესე რაღაცა string-ი გავაკეთოთ, დავარქვათ ამ ცვლადს path და აი ამ აიღოს რაღაცა გზა. ეს ფაილში ჩაწერა წინაზეც გამოვიყენე. და თუ არ იცით ვინმე არაუშავს, ამაზე ცალკე ლექციას გავაკეთებ მე და გასწავლით ფაილებთან მუშაობას. და file write all text-ი და აიღებს ეს paths და აიღებს ამ text-ს, ხო, გადაცემულ მნიშვნელობას. და შეგვიძლია ჩვენ ამ notification delegate-ს plus უდრისით დავუმატოთ add in file მეთოდიც. და ახლა გამოვა ეს ორივე notification delegate, ეს delegate უყურებს ორივეს, ანუ console-ში ჩაწერს და ფაილში ჩაწერს. დავწეროთ notification delegate და გადავცეთ მას ქვევით აი რაღაცა ტექსტი, მაგალითად hello world. აი ესე. თუ გავუშვებთ დავინახავთ რომ კონსოლში დაიბეჭდება hello world, აქ folder-ში შეიქმნება რაღაცა logger ტექსტი, რომელსაც ქვია სადაც წერია hello world. ხო, ეს ყველაფერი ვიცით, იმიტომ რომ ჩვენ წინა გაკვეთილზე გავიარეთ ეს დეტალურად რას ნიშნავს და ესე შეგიძლიათ წეროთ. მაგრამ ესეთი მეთოდები, რომელსაც აი ეს delegate, notification delegate უყურებს, არ არის ანონიმური მეთოდები. ესეთი მეთოდები არის, ეს არის ჩვეულებრივი მეთოდები, ხო, რომელსაც ქვია სახელი, აქვს დასაბრუნებელი ტიპი და ასე შემდეგ. და თუ დავუშვათ ბევრი წყარო მაქვს ახლა აი აქ მე ინფორმაციის გამოსატანი, ხო? დავუშვათ მინდა კონსოლში ჩავწერო, ფაილში ჩავწერო, კიდე სადღაც ვებსაიტზე ჩავწერო, სადღაც ვიღაცას მეილზე გავუგზავნო, ვიღაცას
რა ვიცი, ტელეფონზე მივწერო. ეს მეთოდები შემიძლია ჩამოუწერო სათითაოდ და გამოვიყენო. მაგრამ ნაკლი რა არის ამის, რომ მიგროვდება ეს მეთოდები მე ახლა. მიგროვდება და არის ესე, ანუ ბევრია და ყოველჯერზე შეიძლება არც დამჭირდეს, ხო, ყველას გამოყენება. შემიძლია მაგალითად რაღაც ბიზნეს ლოგიკიდან გამომდინარე დავუშვათ, შეიძლება დამჭირდეს, რომ მარტო ფაილში ვწერო და არა კონსოლში. მაშინ ეს კონსოლი ზედმეტ ადგილს იკავებს და ეს ჩემი კოდი აღარ არის ოპტიმალური, ხო? ამიტომ მაქვს მე ესეთი ვარიანტი, იმის მაგრად რომ შევქმნა ესეთი მეთოდები, ჩვეულებრივი მეთოდები, როგორც ჩვენ ვისწავლეთ, მე შემიძლია გამოვაცხადო ანონიმური მეთოდები. ანუ რას ნიშნავს ეს ანონიმური მეთოდები? ანონიმური მეთოდი ნიშნავს იმას, რომ მე ვქმნი მეთოდს, რომელსაც არ ქვია სახელი. შედეგად ჩემი დაწერილი კოდის მოცულობა მნიშვნელოვნად მცირდება. და აი ამ add in console მეთოდის მაგივრად მე შემიძლია იგივე ფუნქციონალი, რასაც აკეთებს ეს მეთოდი add in console, შემიძლია გადავცე ანონიმურად. ისე რომ აი add in console საერთოდ არ დამჭირდება, ხო? ამიტომ აი აქ მინიჭების მომენტში add in console-ის მაგივრად მე აქ დავუწერ რგვალ ფრჩხილებს, ანუ გადავცე მეთოდს, მაგრამ ამ მეთოდს არ ვარქმევ სახელს, ხო? მაგრამ ამ მეთოდს სახელი კი ბატონო არ აქვს. არც დასაბრუნებელი ტიპი არ ჭირდება, რომ void მივუწერო, არაფერი არ ჭირდება რეალურად გარდა აი ამ გადასაცემი პარამეტრებისა, რომელსაც ეს მეთოდი იღებს, ხო? ჩვენ შემთხვევაში ეს მეთოდი, ანუ იმ ტიპის მეთოდი, რა ტიპსაც შეუძლია რომ დაიმახსოვროს, აი notification delegates იღებს ერთსალ პარამეტრს, ამას ქვია ტექსტი. ამიტომ აი ამ რგვალ ფრჩხილებში გადავცემ იმ პარამეტრს, რისი პარამეტრის მიღებაც შეუძლია, ხო? ამიტომ დავწერ რაღაცა string, რაღაცა ტექსტს. ამის შემდეგ უნდა უთხრა ამ მეთოდს თუ რას აკეთებს. ამას ვეუბნებით ჩვეულებრივ მეთოდს, ამას ვეუბნებით ფიგურულ ფრჩხილებში, ხო? იგივე არის ამ შემთხვევაშიც. აი ამ რგვალი ფრჩხილების მე დავწერ ფიგურულ ფრჩხილებს და ამას ვეთქვი, შენ კონსოლში დაბეჭდე აი ეს ტექსტით, ხო, რაც გადმოგცეს. ხო, რეალურად ეს არის არქიტექტურა ანონიმური მეთოდისა. მაგრამ რადგან ჩვენ ამ ანონიმურ მეთოდს ვინახავთ დელეგატში და დელეგატს შეუძლია რომ ესე დაიმახსოვროთ, ესეთი სახით ჩაწერილი მეთოდი დაიმახსოვროს, ამას წინ უწერთ სიტყვა delegate. და ვხედავთ რომ ერორი გაქრება და ჩვეულებრივად შეძლებს რომ აი ეს მეთოდი დაიმახსოვროს და ეს მეთოდი რაც აი გვიწერია გადავეცით ანონიმურად აი ამ ჩვენ delegate-ს. და თუ ახლა გავუშვებთ დავინახავთ რომ კონსოლში ჩვეულებრივად იბეჭდება hello world-ი, პრობლემა არ აქვს. ისევე როგორც წეღან, ხო? და ეს add in console ჩაქრა, ხო? ანუ აი ეს ფუნქცია, ეს მეთოდი საერთოდ აღარ გამოიყენება ამ ჩვენ კოდში. ამიტომ ეს შემიძლია საერთოდ დავაკომენტარო ან წავშალო. აი ესე დავაკომენტარებ. და აი იგივე რაღაცას აკეთებს ეს IES ჩანაწერი, რასაც აკეთებდა IES ფუნქცია. ანუ ნებისმიერ გადაცემულ ტექსტს დაბეჭდავს კონსოლში. ეხლა იგივე რაღაცას შემიძლია გავაკეთო აი ამ add in file ფუნქციისთვისაც. ამის მაგივრად დავწერო აი აქ მინიჭების მომენტში დავწერო რაღაცა სიტყვა delegate. შემდეგ დავსვამ რგვალი ფრჩხილები, ანუ გადასაცემი პარამეტრები. გადასაცემი პარამეტრები ამ ფუნქციის შემთხვევაში იგივეა, ხო, რაღაცა string ტიპის მნიშვნელობას იღებს, ხო? ამიტომ ამასაც გადავცეთ string რაღაც ტექსტი. და ფიგურული ფრჩხილები უნდა რომ უთხრა ეს რასაც გააკეთებს და რას გააკეთებს. რას გააკეთებს და უბრალოდ ავდგეთ და დავაკოპიოთ რაც წერია აი ამ add in file-ში. ანუ ჩაგვიწერს ფაილში რაღაცა სახის ინფორმაციას. ამიტომ აი ამ ქვედა ტექსტს ავდგები და უბრალოდ გადავაკოპიებ. აი ეს ჩანაწერიც უკვე იდენტური არის აი ამ add in file-ში ჩანაწერისა, ხო? და მოდი ამაში დავწმუნდეთ ეს ფაილი წავშალოთ, რომელიც შექმნილი გვაქვს აი ამ new folder-ში და გავუშვათ ჩვენი პროგრამა და დავინახოთ რომ კონსოლშიც დაბეჭდა და აი ფაილშიც შეგვიქმნა ეს ესა ფაილი, სადაც ჩაწერა logger რაღაცა ინფორმაცია, ხო? შესაბამისად ეს მეთოდიც აღარ გვჭირდება. ანუ მე დინამიურად კოდის წერის მომენტში ჩემ main მეთოდშივე შემიძლია რომ ანონიმური სახით გადავცე ეს ფუნქციები და აი ამ ფუნქციების დაგროვება აქ აღარ მჭირდება. ხო, ну, ჩვეულებრივად მიიღებს რაღაც პარამეტრს
notification delegates, აი ეგ ენიჭება რაღაცა ტექსტი და რა ტექსტსაც მივანიჭებთ აი თვითონ ამ delegates, აი იმავე ტექსტს გამოიტანს ჩვენი კონსოლი იქნება, ფაილი იქნება თუ სადაც ვეთყვით რომ გამოიტანოს ის ტექსტი. ხო, ეხლა ეს მეთოდები, რომლებსაც ამ delegates გადავწყვეტ, აი ისინი შეგვიძლია საერთოდ წავშალო. ეხლა ეს ფაილში დაწერის და ეს დაკომენტარებული რაც მაქვს, არაფერში აღარ მჭირდება და აი დამოკდება ჩვენი კოდი ვხედავთ. აი ზედმეტი ჩანაწერები აღარ არის. ყველაფერი წერია აქ. ეხლა ეს მეთოდი, ეს notification delegate აბრუნებს voids. თუ მე ხა დავწერე ისეთ მეთოდს, რომელიც აბრუნებს არა voids, არამედ რაღაცა მნიშვნელობას, ესეც უპრობლემოდ შემიძლია შევინახო შესაბამის delegateში, ხო? ამიტომ მოდი ეს კოდი დროებით დავაკომენტაროთ მთლიანად, რაც გვიწერია main-ში და დავწეროთ ისეთი მეთოდი, რომელიც წინა მაგალითშიც დავწერეთ, როცა delegate-ებს ვხსნით და ეხლაც მოდი იგივე გამოვიყენოთ. დავწეროთ რაღაცა delegate, რომელიც დააბრუნებს რაღაცა int-ს და ამას დავარქვათ operation delegate. აი ესე. ეს operation delegate იღებს ორ ცალ int-ს, int რაღაცა x და int y-ს. შევქმნათ ამ operation delegate-ის exemplary operation delegate უდრიდეს და მოდი ეს მიმატების ფუნქციონალი, ხო, რომელიც გვინდა რომ კონდეს აი რომელსაც გვინდა რომ უყურებდეს ეს ჩვენი operation delegate პირდაპირ ანონიმურად გადავცეთ, ხო, ცალკე ფუნქციად აღარ გავიდა. ამიტომ დავწერთ delegates, რაღაც delegate, რომელიც იღებს ორსალ პარამეტრს int რაღაცა first parameter, ესე და მეორე int-ი second parameter. აი ესე და აი ამან return first parameter plus second parameter გააკეთოს. აი ესე ერთ ხაზში ჩავწერე აი ჩემი ანონიმური ფუნქცია და მიმატებისა, რომელიც შემეძლო დამეწერა ცალკე ფუნქციად, მაგრამ ამის საჭიროება აღარ მაქვს. ეხლა შემიძლია ეს operation delegate გამოვიძახო და გადავცე რაღაცა ორი ცალი პარამეტრი. გადავცემ დაუშვათ 2-იანს და 3-იანს. შემიძლია ეს შედეგი დავიმახსოვრე რაღაცა int-ში, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს int-ს მიბრუნებს return-ის შედეგად დაბრუნდება int-ი. ამიტომ დავინახავ რაღაცა დავიმახსოვრებ ამას რაღაცა int result სვაჩი და მე შემიძლია აი აქ მივიღებ უკვე დაბრუნებულ შედეგს, ანუ შეჯამებულ რიცხვს, რომელიც აი ამ ანონიმური ფუნქციის შედეგად დაბრუნდება. ხო, ნუ დავბეჭდოთ კონსოლში ეს result-ი დავუშვათ და ნახოთ რა შედეგს გამოიტანს. გავუშვათ კოდი და გამოიტანს 5-იანს. ძალიან კარგი. ანუ მივხვდით ისეთი ტიპის მონაცემები, რომელიც რაღაცას ისეთი ტიპის მეთოდები, რომლებიც რაღაცას აბრუნებენ, როგორ უნდა დავიმახსოვროთ, აი ამ ჩვენ როგორ უნდა გადავცეთ ანონიმურად, ხო? ანუ უნდა გავაკეთოთ return-ი უბრალოდ და ეს დააბრუნებს რაღაცა შედეგს. ძალიან მარტივი. ანუ ანონიმურ ფუნქციის ტანში აი ამ გავფრთხილებში გადავცეთ იმ პარამეტრებს, რასაც გადავცემთ ჩვეულებრივ ფუნქციას და აი აქ ტანში, ანუ ფიგურულ ფრთხილებშიც ვაკეთებთ იგივე ლოგიკას ვწერთ, რასაც დავწერდით აი იმ ჩვეულებრივ ფუნქციის გამოყენებისას. ხო, ნუ ესე მუშაობენ ეს ჩვენი ანონიმური მეთოდები, რომლებიც გვაქვს და ძალიან აქტიურად ვიყენებ და შეგიძლიათ ესე წეროთ, სანამ არ გასწავლით კიდე ერთ რაღაცას, რომელიც აი ამ ჩანაწერის კიდე უფრო გამარტივებას მოიაზრებს საკუთარ თავში და ის ბევრად უფრო ხშირად გამოყენებადი და მოსახერხებელი რამე არის ისეთ ჩანაწერი. ისეთ ჩანაწერებს ვეძახით lambda ჩანაწერს და ეს მოკლედ ამარტივებს აი ამ ანონიმური ფუნქციის შექმნის და გადაცემის პროცესს ეს lambda ოპერატორი, ხო, რომელსაც ვიყენებთ. ხო, ნუ მაგრამ ამას უკვე შემდეგ ლექციაზე შევეხოთ. დღეს მოდი დავასრულოთ ჩვენი საუბარი, კარგად გაიმეორეთ ეს ლექცია, უყურეთ ხელახლა, რათა მიხვდეთ აი ამ ანონიმური ფუნქციის აზრს. მე მგონი რთული არ იყო არაფერი. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო და აგრეთვე გაუზიაროთ თქვენს მეგობრებს, თუ სურვილი გაქვთ, ვისაც სურს რომ შეისწავლოს C#. დაგემშვიდობებით, მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.